გამარჯობა. Მე ვარ კეთი პენიკაძე და დღევანდ სასაუბრო თემად შევარჩიეთ საჯარო გამოსვლა. Საჯაროა გამოსვლა თუ არა საჯარო, ის აუცილებლად იქნება კომუნიკაციის ნაწილი. Რას ნიშნავს საჯარო გამოსვლა? Რითი განსხვავდება ის კომუნიკაციის სხვა სახეობებისგან? Რა არის 4W-ის წესი? Ან თუნდაც სამეულის წესი? Აუცილებელი არის თუ არა რაღაცა ვიზუალური დამხმარეს გამოყენება? Ეს არის ის შეკითხვები, რომელსაც გავცემ პასუხს ამ ვიდეოს მსვლელობის დროს. Და იმეც ვიტოვებ, რომ ეს ყველაფერი თქვენ მერე საბოლოო ჯამში გამოგადგებათ. Პირველი მაინც რაც უნდა დავსვათ როგორც შეკითხვა არის ის, რომ რატომ ეშინიათ ადამიანებს საჯაროდ გამოსვლის? Რა უქმნით მათ დისკომფორტს? Პრობლემა არის შიში. ეს არის წარუმატებლობის შიში, ან რაღაცა გაკრიტიკების შიში და უფრო სწორი ალბათ იქნებოდა ფორმულირება, რომ ყველაზე დიდი დაბრკოლება, რაც შეიძლება ადამიანს შეხვდეს საჯარო გამოსვლის დროს, ეს არის ნეგატიური შედეგების მოლოდინი. Და სწორედ აი ამ მოლოდინის გამო ადამიანი იბოჭება. Და ვეღარ აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც უნდა. Მაგრამ ეხლა რომ დავფიქრდეთ, რა გამოდის, რომ ესე იგი თავის შებოჭილობას ადამიანი რეალურად მიზეზებს პოულობს სხვაში. Არა, ეს ესე არ არის. Კი ბატონო, გეთანხმებით, რომ ყველაფერს გამომსვლელი ვერ გააკონტროლებს და რა თქმა უნდა არსებობს რაღაცა გარემოებითი ფაქტორებიც, რომელიც ზემოქმედებს და რომელსაც ვერ გააკონტროლებს ადამიანი, რომელიც საჯაროდ გამოდის სადღაც. მაგრამ საჯარო გამოსვლის 98% წარმატება დამოკიდებული არის სწორედ გამომსვლელზე და იმაზე, თუ რამდენად კარგად გაივლის ის სამ ეტაპს. Ეს ეტაპები არის გააზრების ეტაპი, მომზადების ეტაპი და უშუალოდ წარდგენის ეტაპი. Ეხა მინდა გაჩვენოთ სამი ფოტო. მარტინ ლუთერ კინგი რაღაცა მოდების ჩვენება და სრულიად გაუგებარი რაღაცა ბიზნეს შეხვედრა. Რო დავსვათ შეკითხვა, რომ რა საერთო არის ამ ფოტოებს შორის. Ну, ახლა თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ალბათ არცეც არ უნდა, რომ ასეთ ჩამოძინებული აუდიტორია ყავდეს, თავარი, რა თქმა უნდა, ის არის, რომ სამივე არის საჯარო გამოსვლის მაგალითი. Მინდა უბრალოდ იმის თქმა, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, სად გამოდიხარ, რამდენი ადამიანის წინაშე გამოდიხარ, რას ამბობ, ან საერთოდ ამბობ თუ არ ამბობ, შეიძლება საჯაროდ ისე წარდგე, რომ საერთო ხმა არ მოიღო. ეს ვიდეო ლექციაც გარკვეულწილად არის საჯარო გამოსვლის მაგალითი. Რა განასხვავებს საჯარო გამოსვლას ჩვეულებრივი საუბრისგან? Მისი მიზნობრიობა. Იმიტომ რომ ძალიან ძნელად წარმოსადგენია, რომ ადამიანმა გადაწყვიტოს, აირჩიოს რაღაცა პუბლიკა, წარდგეს მის წინაშე და არანაირი მიზანი მას არ ამოძრავებდეს და არანაირი მოლოდინი არ ქონდეს, რომ მის ნათქვამს ან მის ქმედებას უკუ რაღაცა რეაქცია მოყვება ამ სმენელისგან. Ანუ მიზნობრიობა არის ზუსტად ის, რაც საბოლოო ჯამში გადაბმული არის იმ სტრესთან და შიშთან, რაც უქმნის ადამიანს მერე დაბრკოლებას. გამომსვლელს ეშინია, რომ მიზანი, რომელიც მან დაისახა, ვერ ან არ მიღწევადია. Და სწორედ ეს არის, რაც ბოჭავს რა. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჯერერთი გააზრებული ქონდეს რა გინდა და მერე მომზადებული იყო. რაც უფრო მომზადებული ხარ, მით უფრო ნაკლები არის შიში აი ამ წარუმატებლობის და ბეროთ უფრო ბუნებრივი ხარ და აღარ გეშინია არც აუდიტორიის და არც იმ ვითარების, რომელშიც მოგიწევს საჯაროდ გამოსვლა. Რა დაგვეხმარებოდა გააზრების ეტაპის გავლას? ეს არის 4W-ის წესი. 4 ძირითადი შეკითხვა უნდა დაუსვათ საკუთარ თავს, რომ ჰუ, ვის მიმართავ, ვინ არის შენი აუდიტორია? Რა იცის უკვე ამ აუდიტორიამ ამ საკითხთან დაკავშირებით და რა მოლოდინები აქვს? Რისი გაგონება უნდა? Თუ ამას გაიაზრებ და მისცემ ადამიანს იმას, რაც უნდა რომ მიიღოს, ის აუცილებლად დაგიბრუნებს იმას, რაც შენ გინდა რომ მიიღო. ამიტომ გაიაზრე, ვინ არის ეს ადამიანი, ვინც მოგისმენს და მიეცი ის, რისი მიღებაც მას შენგან უნდა. მეორე,
Aris, what? Anu, raginda. Am შემთხვევაში შენ raginda. Ra mizans isakhav. Mizani sajero gamosla sheileba kondes samnairi. Erti aris is rom ubralot informatsia miatsodo svas. Meore aris is rom ukve pozitsiebi ase vtkvat daafiksiro, modit davarkvat am meores darzmunebis mizani. Mesame ari qvelaze zlieri. Mesame aris Mizani, რომელიც გულისხმობს, რომ თქვენმა საჯარო გამოსვლამ სხვაში ქმედება უნდა გამოიწვიოს. Აი ეს არის ის 63 რამ, რისი მოლოდინიც თქვენ შეიძლება რომ გქონდეთ. Მესამე W ამ წესში არის where, ანუ სად. Sad, ძალიან ბევრ რაღაცას მოიცავს. Ერთი არის, რომ მართლა გეოგრაფიულად sad უნდა ჩაატაროთ ეს გამოსვლა. Თუ თქვენ გაქვთ იმის საშუალება, რომ მიხვიდეთ საჯარო გამოსვლამდე იმ ადგილას, სადაც მერე მოგიწევთ სიტყვით გამოსვლა, ძალიან დაგეხმარებათ. Იმიტომ, რომ თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ, რომ წარმოიდგინოთ საკუთარი თავი, რომ როგორ დაგინახავს მსმენელი. Როგორ შეგხედავს და რო შეგხედავს რას დაინახავს. Ამ თუნდაც უბრალოდ მიეჩვიოთ იმ გარემოს, რომელშიც მოგიწევთ მერე საჯაროდ გამოსვლა. Აღარ ვამბობ უკვე იმაზე, რომ თუ დამხმარე რაღაცა ტექნიკა გაქვთ გამოსაყენებელი, მართლა ძალიან გირჩევთ, რომ ეს ყველაფერი დატესტოთ წინასწარ, რომ აი არსაიდან წამოსული სტრესი აირიდოთ თავიდან და შუა გამოსვლის დროს არ აღმოაჩინოთ, რომ რომელიღაცა ტექნიკური დამხმარე მასალის გამოყენება უბრალოდ არ შეგიძლიათ, იმიტომ რომ თქვენი სტრესი იქნება გახუთმაგებული. Ამიტომ ეს where არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ ამის საშუალება გაქვთ, მიაჩვიეთ თქვენი თავი იმ ადგილს, ანუ მინუს ერთი სტრესი გააკეთეთ გარემოსთან დაკავშირებული რაც არის. Და ბოლო W ეს არის when, ანუ როდის. ეს როდის ბევრის მომცველი არის. Რა, ჯერ მართლა ფიზიკურად როდის, ანუ დღის რომელ ნაწილში აკეთებ, რომ დილამშვიდობისაო არ უნდა უთხრა ადამიანს, როცა სახამოს არის დაგეგმილი რაღაცა გამოსვლა. Და როდის ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ ღირს ამ თემაზე ეხლა ლაპარაკი, ღირს საერთოდ ამ საჯარო გამოსვლით ეხლა მიმართვა. Ანუ როდის ასევე გულისხმობს იმასაც, რომ როდის დაიწყო და როდის გაჩერდე. Თუ თქვენ აი ამ 4 შეკითხვას საკუთარ თავს დაუსვამთ, აუცილებლად შეიმცირებთ სტრესს, იმიტომ რომ სათანადოდ შეადგენთ მერე აი ამ თქვენ გამოსვლას. რაც შეეხება შინაარს, შინაარსზე ჯერ კიდე არისტოტელეს დროს არსებობდა ტექნიკა, საკომუნიკაციო ტექნიკა, რომელსაც სამეულის წესი ქვია და ნიშნავს რას? ამ ტექნიკის მიხედვით და ამ მიდგომის და თეორიის მიხედვით ამბობენ, რომ ადამიანი მხოლოდ სამ რაღაცას დაიმახსოვრებს თქვენი ნათქვამიდან. ამიტომ სანამ იტყვი, დაფიქრდი, რაზე გინდა რომ გაამახვილო ყურადღება. Რა არის ის სამი მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც გინდა რომ მსმენელმა თან წაიღოს? ამაზე არის ასე ვთქვათ აგებული ეს სამეულის წესი. Იმის მიხედვით თუ რა გინდა და რა არის პირველი და მეორე ხარისხოვანი, ასე უნდა გადაანაწილო თანმიმდევრობა ტექსტში, მაგრამ არ დაგვავიწყდეს ისიც, რომ გარდა სიტყვებისა და გარდა ინფორმაციისა, თქვენ მსმენელს მიაქვს განწყობაც. და აი რა გინდათ შინაარსობრივად და რა განწყობა გინდა დატოვა, ამის მიხედვით უნდა ააწყოთ მთელი თქვენი გამოსვლა. შესავალი ყოველთვის გამოიყენეთ იმისთვის, რომ როგორც ჩვენ უკვე ვახსენეთ ერთი ტერმინი, ერთ პლანეტაზე რომ ვიყოთ, ანუ ერთ სიხშირეზე და ერთ საფეხურზე რომ ვიყოთ, ყინული რომ გაადნოთ და აუდიტორიას გაეცნოთ, ამას ემსახურება ძირითადად თქვენი შესავალი. შუაში უნდა მოახვედროთ ის სამი, რაც თქვენ სამეულის წესით შეარჩიეთ და დასკვნითი ნაწილი გამოიყენეთ შეჯამებისთვის და რაც მთავარია ხასიათის მისაცემად. Ანუ ის ემოციური ნაწილი, რომელიც თქვენ გინდათ, რომ თან დაყვებოდეს და თან წაიღოს მერე ამ მსმენელმა, აუცილებლად ჩართეთ დასკვნით ნაწილში. Ეს არის პირველი ეტაპი, ანუ გააზრების ეტაპი. კი ბატონო, გაიაზრეთ, მაგრამ მეორე ეტაპი ჩვენ თქვით რომ არის მომზადებაო.
Մե բերս արվիլապարակ էպ, մոմսատ է աստան դակ աշիրեմիտ, գետգույթ էրտ պրազաս, ռոմելից մեմ ամասալը միստ ագիտ խույստրով շեմ խտետով, պիկրովրով էրտ ծինադա դեպաշիմ թելի այի ամետապիս ազրի ուկոյարի չադեպուլի Եպեկտ իս մողթենան ունդաղ ուել ասրա մագրամ, այդ էրդից ութից արմոյիտ գինետ, պիգուրուլ սրի ալշի, պարտնյորսրու ագդեպս, սպորձմենի, հիթի դա ում թավորդեպա, իմաս, թու սատանադոտ արմ ու եմ զադա, առադա տկեն թան իկ մաղուրեպելի առարի իմի սանախավատ Մոսուլի ռոգոր դայեներցխեպա գենուլս է սպորձմենի, իս արիս Մոսուլի իմիստույսրով մի իղս սիամովնեպա, զուստատ լեսատիվ է ռաղացահարի տկեն թան մի մարդե բաշից, Իգուլիս խմեվարով իղացած այնտերես ապսես տքեն ինատքամի դա հարավին ար մոդիս իմիստույսրով ուխուրոս ռոգոր դայենարցխեպիտ տքեն ինուլս է առադա դայենարցխեպիտ, թու տքեն ար մոյեմզադեպիտ, այմ ոգիվատ իգիվերած մովույդ Այ բատոնը մովեմզադետ, դարճա ես մեսամե հետապի, մեսամե հետապի արի ուշվալոտ ծարդ գենա, դա չու են տքույթրող ուելազ է դիդի դամապրկոլ է բելի արիս շիշի, ան ստրեսի, ռոգոր ունդը դածլի ոտ է ստրեսի, թու տքեն Մոլոդինի ուկ է սակութարի թավիս մի մարդ գաղթ իսրոտ կեն արմատ էպուլի հիկնեմիտ դետ կեն արդայեն արձխեմիտ, հա, սարդո չեխետը թեսերոտ կենի մոմզադեպա, դա ստրեսի արի ուկո պրոպործի ուլի, ռաց ու պրո մոմզադեպուլի շպոտու առաղացա, շինագանի շպոտու, այս էր ձալիան չողուլեբրիվի անբավիտա խոյլա ադամիանց վիսաց ռաղացապ ասուխես գեպլովիս գնոբա գաչնիա, թան դա խոյբա է շպոտու, այմի տորով մաս ունդարով միսի գամոսուլա իղոս շեց թոմեպից շեից լեպարու արսեպովտես, ամ շեց թոմեպից շեսախեպ, իրվելի վինց գայիք էպս տքեն խարդ դա շել է, բա տքեն մամսմեն էլ մաս սայրթոտ վերշի ամչնի ոսրոտ, տքեն է շեց թոմա դա ուշույթ, դա ամիտ ոմ նու դա Սաճարո գամոսուլիս դրոս ռամդեն ատ նիշնոլովանի դա այուցիլ է բելիարի կոնդես վիզուալուրի դամխմար է, այս ռամդեն ատ այուցիլ է բելիա։ Կիտա արա, գաչնիա սատխարդ, գաչնիա ռազե սավուպրովտ, ռատքման դա իլուստրիր է բարատքման ունդա իս բեվրատ ուպրո դիտ էպեկ ծաղթենց, դա ռա էպեկ ծաղթենց, ամազ է այուցիլ է բլատ մինդակ իտխատ ուկո ծիպր է բիտ ասեղտքատ գամոխատ ուլատ, իրանելից արմոշվեպիս ամերիկելի մեծնիերի աղթենց էպեկց, դա ես էպեկտի իղոպա սամնած իլատ, խոլոտ շույդի պրոցենտի, էկ ութնիս չինարս, դկենի գամոսուրիսաս, անու ռա իլապարակ էտ, մու աղթենց շույդ պրոցենտի ան ձեմուկ մետեպաս, վիզուալի, արիս որմստոտ Հելապերի իսրացի կնեպա գարշեմոտ կոյնի չատուլի թրատքմահունդա, ռո ռամդենատ էխմարեպա արա վերբալուրի կոմունիկացիա, իկնեպա այս պավորպոյնտի, իկնեպա այս ռաղացա սագանի ռոմալիստքոյն գեկնեպա ծաչուեն է բելի, Հելապերի իսրաց վ
გავლენას და 38% არის ჟღერადობაში. ჟღერადობაში იგულისხმება რეალურად აი გამომსვლელი რა თვითონ დაწყებული მისი საუბრის მანერით, ტემბრით, ლაპარაკის დამაჯერებლობით. Აი ყველაფერი ის, რაც ყურში მოხვდება ადამიანს და თქვენგან მოდის საჯარო გამოსვლის დროს, აი ეს ყველაფერი მოახდენს უკვე 38% გავლენას. ამიტომ უთხარით თქვენ თავს, რომ შინაარსი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თქვენი ნერვიულობა, თქვენი დაძაბულობა ბევრად უფრო ცუდი ეფექტის მომხდენი არის, ვიდრე შეცდომა, რომელსაც თქვენ დაუშვებთ. იმიტომ რომ შეცდომა ბევრად უფრო ბუნებრივი არის, ვიდრე ცდელობა მუდმივი, რომ ეს შეცდომა არ დაუშვა. ამიტომ არჩევანი გააკეთეთ, რა გინდათ, იყოთ ბუნებრივები, თუ არ დაუშვათ ეს შეცდომა და დაძაბოთ საკუთარი თავიც და თქვენი მსმენელიც. აი ეს არის ალბათ ის, რაც შეგვიძლია ძალიან მოკლედ ჩავატიოთ იმ დროში, რომელიც ჩვენთვის არის განკუთვნილი და არ ვიცი, გისურვოთ წარმატება, რომ არასდროს არ შეგეშინდეთ იმისი, რომ ვის ელაპარაკებით, თუ თქვენ ელაპარაკებით ისეთ თემაზე, რაც თქვენ თვითონ გააზრებული გაქვთ და რასაც თქვენ თვითონ ეთანხმებით. ამიტომ გაიაზრეთ, მოემზადეთ და ნუ შეგეშინდებათ სხვებთან საუბრის.